შეიძლება ნუ გარდა ბატონო დიმიტრის ქვენთან მაქვს შეკითხვა. მამა თქვენი დაინიშნა დირექტორის მოადგილე. დიმიტრი ფაცაციამ სტუდია მონიტორის შეკითხვებს არ უპასუხა. ის ზუგდიდის კეთილმოწყობის მართვის ცენტრის დირექტორია. კეთილმოწყობის ცენტრში, რომელიც ზუგდიდის მერიას ექვემდებარება, 300 ადამიანია დასაქმებული. Dimitri Pațațias mama, Zugdidis Meriis, Kidevert Samsahurši, Zugdidas Uptaobis Centrši Mušaobs, directoris Muadgilet. Am Centrši Romlis director Sami Muadgilekhavs, Čamši Hutas Ormutstauri Adamianie Tasakmebuli. Zugdidis Meriis, Ati Aipida, Orišep Esekon de Bareba, Sadat Čamši, Orietas Hutas Semeti Adamianie Tasakmebuli. Deda Kalak, tu arčau tweet, Andeni Adamiani, Arcertis Hua Municipalitetis. Საბიუჯეტო ორგანიზაციას არ ყავს დასაქმებული. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტი არჩილ თოდუა 2013 წლიდან ზუგდიდში მუშაობს. ის კარგად იცნობს მუნიციპალური იურიდიული პირების პრობლემებს. ამბობს, რომ საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებული ადამიანების რაოდენობა უნდა შემცირდეს. თვითმმართველობები ორიენტირებული უნდა იყვნენ იმაზე, რომ მათ მხოლოდ და მხოლოდ გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში შექმნან იურიდიული პირები. Შეისწავლონ ის სფეროები, სადაც შესაძლებელია მომსახურების გაწევა კერძო სექტორის მეშვეობით. Ზუგდიდის დასუფთავების ცენტრი საჭირო რაოდენობის ცოცხებს კერძო სექტორისგან არ ყიდულობს. ცენტრში ცოცხის დამამზადებლად ერთი ადამიანი მუშაობს. ეზოს ცოცხები სხვანაირია, ის კი არ არის ბაზარში რო იყიდება ოთახის ცოცხი. ეზოს ცოცხები არის სპეციალური, იმის გამზადება ეს ევკალიპტისგან და არის ძალიან ნორმალური და ეს თანამდებობა. Ანუ ამას ვერ შეისყიდით, ანუ ამისთვის საჭიროა თანამდებობაზე ერთი ადამიანის ყოფნა. ეს გვიმზადებს ჩვენ ეს კაცი ამას. Და ყოველ საჭიროების მიხედვით, ყოველ ადგილში 15-ში და ყოველ დღე ამზადებს ამას და მუდმივ შტატში. მუდმივ შტატშია. ჩემი მოვალეობა ძროხები რო არ იყოს გზაში დამდგარი, ეს უნდა გავრეკო. Mancaibis, Sasvajo, Robice, Rotabile, Samicelia, Ugue, Romușa, Obamași. Asta va oscilari mereleba, Helpas. Cemal Cejias, Anaclia Ganmuhuris, Xiden, Pirut, Viscatarek, Vaevaleba. Is Zugdit Tasuptave, Bis Samsahurši, Mușaops. Zugdit Tasuptave, Bashi, Dasakmebul, Mușeps, Octaati, Brigadiri, Rvaze, Demhetueli, Helmsvanelops. Ცენტრის თანამშრომლების ხელფასებზე ყოველწლიურად 300.000 ლარამდე იხარჯება. როდესაც IP-სთვის გამოყოფილი ბიუჯეტის უდიდესი ნაწილი იხარჯება მხოლოდ და მხოლოდ სახელფასო ანაზღაურებაში ან და ადმინისტრაციულ ხარჯებში, ეს რა თქმა უნდა არ არის სწორი.